ამ შვიდობის აღმალოთ რომ გვიყურებთ. დასაწყისში მოკლე რემარკა ომზე და შვიდობაზე. Тлат политкорректული შეიძლება არ იყოს, მაგრამ დღევანდელ რემარკას რუსი მხედართმთავრის ციტატით დავიწყებთ. Ომი არ დასრულებულა, სანამ უკანასკნელ დაღუპულ ჯარისკაცს მიწას არ მიაბარებენ. გუშინ ყვარელში 2008 წელს დაღუპული ზურაბ ტურაშვილი დაკრძალეს. ცერემონიას საქართველოს პრეზიდენტი და თავდაცვის მინისტრი ესწრებოდნენ. 4 წლის განმავლობაში ზურაბ ტურაშვილი უგზო უკვლოდ დაკარგულად ითვლებოდა. ოფიციალური სტატისტიკით სულ აგვისტოს ომში დაკარგულად 8 სამხედრო მოსამსახურეა მიჩნეული. არაოფიციალურად დაკარგულთა რაოდენობა რამდენიმე ათეულია. სუვოროვი მართალია ოკუპანტების თანამემამულეა, მაგრამ მისი სამხედრო ნიჭი და გამოცდილება ეჭვს არ იწვევს. ომის დაწყება დამთავრების საკითხებშიც დაეჭერება. შესაბამისად, დღესაც 4 წლის შემდეგ ომი არ დასრულებულა. თუმცა არა იმიტომ, რომ აგრესორს მედგარ წინააღმდეგობას უწევთ, არამედ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ჯერჯერობით ჩვენი დაღუპულების DNA-ის ანალიზის ჩატარებას ვერ ვახერხებთ. ეს იყო რემარკა აგვისტოს ომის შესახებ საუბრის მატრიცის შემდეგ რუბრიკაში გავავრცელებთ. საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრი გია ყარყარაშვილი მატრიცაში. დაუმშვიდობისა ბატონო, გია, დიდი მადლობა მოგზონებისთვის. ეს კვირა ალბათ მძიმე იქნება იმ თვალსაზრისით, რომ მოდივართ აგვისტოს ომზე იქნება საუბარი, იქნება გარჩევა, ვინ დაიწყო, რატომ დაიწყო, როგორ დაიწყო და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ ამას დაწუნებულობთ, თავი დავანებოთ ჯერ, თუ ეს კითხვა გაგვიჭდა მერე. ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ომი არ დასრულებულა. ჯერ ჩვენი ჯარისკაცები, როგორც ჩანს, მიწისთვის არ მიგულაპარებია. 4 წელი გავიდა, 4 წლის განმავლობაში DNA-ის ანალიზი ვერ ჩავატარეთ. რა გულგრილობა ეს? საღამოშვიდობის სიმართლე ვიტყვით, ამ ფაქტს არ ვიცნობ, მაგრამ ჩემი ვარაუდით შეიძლება ამოცნობილი არ იყო ჯარისკაცე, თუ ის იყო დასაფლავებული, როგორც უგზო უკვლოდ დაღუპული. ერთი მთავარი რაც არის, რომ ჩვენი ვალია ყველა საზოგადოების ადამიანების სახელმწიფოს ვერა პატივი მეორე სამშობლოსათვის შეცერულთა სულებს ხშირ შემთხვევაში ჯარისკაცები გუნურ გადაწყვეტილებებს ეწერებიან შეხვევაში. თავსდებენ, იმიტომ რომ სამშობლოს წინაშე ვალად მიიჩნევენ, მაგრამ ეს ყოველთვის იქნება. საქართველოს ურთულეს ეტაპს გადის, ჩვენ თვალი უნდა გავუსოროთ, არ უნდა დავივიწყოთ ის, რომ ტერიტორია ოკუპირებულია. მაგრამ სამწუხაროდ საზოგადოება და ხელისუფლება ეჩვევა იმ აზრით, რომ ტერიტორიული მთლიანობის საკითხები აღდგენის. ეს აღარ არის აქტუალური საკითხი, ეს მომავლისთვის გადაიდო. და სოციოლოგიური გამოკითხვები აჩვენებს, თუ მათ ვენდობით ყოველ შემთხვევაში, რომ პირველ ადგილზე უმუშევრობა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არის მეოთხე, მეხუთე ადგილზე, როგორც ეს არის ხელისუფლება. ეს არის სწორედ იმ საინფორმაციო პოლიტიკის შედეგი, რომ ქართველი ხალხი ნელ-ნელა ეჩო იმ ტერიტორიების გარეშე ცხოვრება. შეგნებულად ხდება ეს თქვენი თქმა? თქმა უნდა შეგნებულად ხდება. იმას, რასაც თვალს ვერ უსწორებდა. ის იმ პრობლემის წინაშე, რომლის გადაჭრას არ წავუცა რა. მეურად მარტივია, რომ პრობლემა არ დაინახო და მიჩქვა. იყო როდესმე შანსი, რომ ეს პრობლემა გადაჭრილიყო. ქონდა ჩვენ ასეთი შანსი ამ ბოლოს? ქონდა, უნიკალური შანსი ქონდა ამ ხელისუფლებას 2004-2008 წელში გონიერებით. სიბრძნით სამხედრო პოლიტიკის გააზრებით, რომ წარემართა პოლიტიკა. სინამდვილეში ჩვენ ეიფორიულმა აჭარის რევოლუციის ეიფორიულმა წარმატებამ, შემდეგი მეეფორულმა წარმატებებმა, რომელიც ქართულ ხალხზე და კერძოდ სხვადასხვა ადამიანებზე, თამნაშავეებზე, რომ მიაღწიეს ამ ეიფორიამ, შეუქმნა ილუზია, რომ ყოველი შემწნეები არიან და წარმატებებზე მეტი არაფერი არ გუყავს. ხელისუფლებას გონია, რომ ეს მუდმივია და ესეც ეგონათ აგვისტოს ომში. ანუ არანაირი თქვენ თვლით, რომ არანაირი რაღაც გააზრებული პოლიტიკა ამ თვალსაზრისით არ მიმდინარეობდა? ისეთ როგორ არის, ერთის ხრივ თუ გავიხსენებ, ჩვენ 2004 წლამდე საკმაოდ კაბალო პირობებში იყო საქართველოს სამხედრო პოლიტიკური მდგომარეობა, უთავმოყარეო დათმობები, მუდმივი კომპრომისები, უჭირდა ქვეყანას, არ შეეძლო ის ავტორიტეტი, მის სიტყვას არ ჰქონდა, რომ რამე გარდატეხა მოეხდინა. მეორე მხრივ 2004 წლის წელს მოსული ხელისუფლებამ მუდმივი დათმობებისა და კომპრომისების პოლიტიკისგან აირჩია უფრო აგრესიული ქსა, მეორე უკიდურესობას გადაერთო. თითქოს იყო ამ 2004 წლიდან, რადგან ამ პერიოდზე ვსაუბრობთ, არმიას ექცეოდა განსაკუთრებული ყურადღება რიტორიკულად, მაინც რიტორიკაში, მაინც შენდებოდა ახალი ყაზარმები, შემოვიდა რაღაც ახალი ტექნიკა, მოწესრიგდა თითქოს ჯარი, ჩაიცვეს, გაიპარსეს,
ლეგალურ მდგომარეობაზე გადავიდნენ შეიძლება არაღიშ ნო ჯარის მორალური სულისკვეთება უმაღლესი იყო ჯარისკაცების ეს შეიძლება ჩაუთვალოთ დამსახურებად მაგრამ ეს არ არის ცალკე ნაგლეჯი რომელიც ამ სამხედრო აღშენებლობა ანუ სწორწუნები ეს არ არის ერთი რაღაც განკნებული სფერო ეს უნდა მეუდგათ კომპლექსურა სახელმწიფომ უნდა გადაარმართოს სამხედრო პოლიტიკა იმ ფორმით რომ ერთი ყურადღებას აქცევდეს სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები შენ პოტენციურ მოწინააღმდეგესთან როგორ ვითარდება ყოველდღიურად ჩვენ უყურებთ რომ ნეიტრალური დაძაბული მითარება ნელ-ნელა კონფრონტაციაში გადაიზარდა და კონფრონტაციის როცა მიექანება ხელისუფლების უმთავრესი ამოცანა არ უნდა გაანეიტრალო ეს მოახლოვებული საფრთხე რომელიც თან შეიძლება კონფრონტაციულ ურთიერთობებს ანადა უნდა მოემზადო თავდაცვისათვის ამზე ხარ ჩვენმა ხელისუფლებამ არც ერთი გააკეთა და არც მეორე თავდაცვის ნაცვლად მოემზადა რაღაც ტრიბუნებით და დროშებით იერიშისათვის გეოგრაფიულად იმ ტერიტორიაზე რომელიც ქვაბულს წარმოადგენს და რომელიც ხაფანგატყო შეიძლება ჩათვლილიყო ამდენ ეს იყო უმთავრესი ის ამოცანა ხელისუფლება მინდა ორი რამისთვის პირველი ეს არის რომ თავიდან აცილოს საკუთარ მოსახლეობას ომის საფრთხე ეს არის სახელმწიფო იყო შანსი 2008-ში რომ ომი თავიდან აღვეცილებინა რა თქმა უნდა ომის ხელისუფლებაში როცა მოდიხარ ამის უნარი თუ არ შეგწევს რა მაშინ არ უნდა მოხდეს ხელისუფლებაში ეს არის ხელოვნება ზუსტად ერთის თქვენ უნდა აცილოს საფრთხე მაგრამ არის ვითარება რომელიც არ რეგულირდება და ეს როგორი შეხება იყო თქვენი შემოსვლა 2008 წელს ჯერ კიდე იყო რესურსი იმისთვის რომ ეს ყველაფერი არ გადაზდილი იყო იმაში რა შეგაიზარდა ორივე რესურსი თავიდან აცილების რესურსიც იყო უდიდესი და მეორე ხრი ყველა ნიშანი იყო იმის თვეებით ადრე რომ წინასწარ გამოიცნო ხელისუფლებას მოვლენების ავარაურო განვითარების ხასიათი ომის ფლელობის ხასიათი როგორი იქნებოდა უნდა ყველა ეს განცხადებები ზედაპირზე იყო ლავროვი გამოვიდა ორი თვით ადრე როდესაც 4 სუ 25 შემოფრინდა როდესაც გამოაცხადა რომ ჩვენ მივიღებთ დაუბომბავთ აუცილებლად სხვა განცხადებები იყო გაკეთებული გადაადგილებები იყო სამხედრო გადაადგილებები სასწავლებები იყო ჩატარე ყველა ნიშანი იყო იმის რომ თუ ეს კონფრონტაციული ურთიერთობა არ შეჩერდებოდა უმე აუცილებლად და ა როგორც აღმოჩნდა რომ არც უნარი აღმოაჩნდა ვითარების განეიტრალების და ნუ თავ ტერიტორიის თავდაცვაზე უკვე საუბარი აღარ არის იმიტომ რომ ერთ-ერთი მშვიდობიან პერიოდში ხელისუფლების სამხედრო ხელმძღვანელობის ამოცანა რაც არის ეს არის ტერიტორიის მომზადება და მშვიდობიანი მოსახლეობის გაყვანა უსაფრთხოების უზრუნველყოფა აი ეს ამნიშნებით არის ხელისუფლების შეფასება. რატომ მოხდა ეს ხელისუფლება თითქოს წერდნენ უსაფრთხოების დოქტრინებს, თავდაცვის განვითარების დოქტრინებს, რეზერვის შექმნის. ანუ იდეაში მუშაობდნენ რაღაც საკითხზე. არ იყოთ ცოდნა, არ იყოთ პროფესიონალიზმი? ანუ აი ვერ გეტყვით, იცით? ვთ ერთობლიობაში უნდა ავიღოთ. სამწუხაროდ სახელმწიფოს არ აღმოაჩნდა უნარი იმისა, რომ ამგვარი ვითარებისთვის სატყופილიყო. უფრო მარტივია საკუთარ ხალხთან უფრო ადვილია გამარჯვების მოპოვება, ვიდრე მტერთან საკუთარი ხალხის დარბევა, საკუთარი ხალხის წარმატება, დაჭერა და პატიმრება თორე. ნუ როგორ გითხრათ, არ იფიქრო ადამიანმა ის რა ზედაპირზე დროს რა ეს გზა არის ომის გზა და თუ მიდის არის ვითარება, როდესაც სახელმწიფო ვალდებულია ვერ გაიქცევა ამ ომსაც, მაგრამ როცა ამისკენ მიექანება თავდაცვის ტერიტორია, თავდაცვის გადმოამზადო სამწუხაროდ ხო 60 კილომეტრიანი მარშით გაიარა კოლონებმა ჯავიდან ცხინვალამდე შემდეგ გორამდე და ერთი ნაღმე არ აღმოჩნდა ერთ ადგილას ხო თუნდაც ტემპი შეფერხებული ხო ვერ ვეთქვით რომ ხელისუფლება მოიგებდა ამბობს რომ რუსეთი თუმცა ესეც ფაქტორი იყო 2006-2007 წელი ჩვენ გვახსოვს ქართული ხელისუფლების ამ პარტავნება მედიტურება რომ ბადუი მოდიხარ და დაჯანგია ტრების ამ ტანკების არც გემების აფუჭებული გემების ამას რიტო
და ეს რიტორიკა არის სამხედრო პოლიტიკის ელემენტები. ეს რიტორიკა, ეს დაუფიქრებელი განცხადებები, გადაადგილებები მიეთანებენ ქვეყანას ომისაკენ. ბალგე ბერ საუბრობენ უშუალოდ სამხედროების გმირობაზე ამ შემთხვევაში და ხელმძღვანელობის უუნარობაზე ემართათ პროცესი. ან კონკრეტულმა ადამიანებმა გააკეთეს ყველაფერი რაც შეეძლო, თუმცა არის კოორდინაცია, არის კომუნიკაცია ასე შემდეგ. ხოდეთ მე ჯარისკაცი ვარ და სამხედროების გმირობა სამხედროების ეს იყო პატევი მათთვის, რომ სამშობლოსათვის ებრძოლა. მათ ეს პატევი ღირსეულად შეასრულეს. ღირსეულად შეასრულეს და ყველა მათგან სამსახელ გმირზე მეტად აინტერესებს ის, რომ ეს სიმწრისგან კბილებს ტუჩებს იკვნეტნენ, რომ ერთ დღეში მოუწიათ პრაქტიკულად აგრესორთან უკან დახევა. ბოლომდე ვერ დაიცალნენ თავის მამულისთვის. აქ არის ერთი რამე, რა შეიძლება მერწმუნეთ, ნებისმიერ ჩვენთაგანი ბევრად უფრო მეტ პატივცემთ ჩარს და ჯარისკაცებს და საქართველოს ხელისუფლებას, სწორედ ამ ომის მერე იყო რა საქართველოს ხელისუფლება უკმაყოფილო დარჩა ჯარისკაცებს და ჯარისკვედებს. ეს ახლა ტელევიზიისთვის არის, ტელევიზიისთვის არის ეს, რომ გმირი სახელი დაარქვეს ჯარისკაცებს. სწორედ ჩვენ უამრავი ეს გმირი ჯარისკაცის დედაც ვნახეთ როგორ ექცევიან და ჯარიდან გამოყრილი ასობით და ათასობით ოფიცერი და რიგითიც ვნახეთ როგორ გამოყარეს უმადურად. მაგრამ ეს სახელი დაერქვა ესეთი. თავარი არის აქ რა. უუნარო აღმოჩნდა ხელისუფლება და უფრო მეტიც დღეს ჩემი გულისკეველი რა არის ესეც, რომ ერთი მხრივ უნიკალური შანსი ჰქონდა მას რო ყოფილიყო და მეორე მხრივ ერთი მხრივ უუნარობა, მეორე მხრივ კიდე ხევანდელ დღეს გვევლინება სრული უპასუხისგებლობა, უინტერესობა. პრობლემა რომ ხევანდელ დღეს ჩემი ხედვით ქვეყანას აღარ აქვს ეროვნული ინტერესი, იმდა ყველა პრობლემა რაც ქვეყანას გააჩნდა. საზღვრის პრობლემა მაგალითი იყო ეკლესიის საკითხი ხა დავით გარეჯის. საზღვრის პრობლემა იქ მეორე სადაო ტერიტორია იყო სასამხრეთო საქართველოს საზღვართან, ის პრობლემაც იოლად მოგვარდა მივეცეთ ტერიტორია და პრობლემა აღარ. აღარ აქვს ეროვნულ ინტერესებში აღარ შედის ქართულ ენოვანი მოსახლეობის უფლებების დაცვა, რომლებიც დარჩნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე და ლენგორის ახალგორის ტერიტორიაზე. ესეც მოიხსნა ხელისუფლებამ, საერთაშორისო თანამეგობრობას გადააბარა და თუ ეხა ახალი თავდაცვის მინისტრი ყოს და მას ახალი სტრატეგია აქვს, სამი ტე სტრატეგია ალბათ ქვეყნის დაიგეთ. აი ეს სახო ეუმორის გადაცემაში მომიწვიეთ და ამაზე სხვანაირად ვარ. ქვეყანას უნდა ქონდეს ეროვნული ინტერესი, ხელისუფლებას უნდა ქონდეს ვალდებულება და უმთავრესი ვალდებულება არის თავისი მოქალაქეების უფლებების დაცვა. თავისი მოქალაქეების. მასაც მოქალაქეები არიან განწერულები აფხაზეთის ტერიტორიაზე, რომლებიც ცხოვრობენ. არანაირ დახმარება და რამის ეგეთის გაკეთება ჩვენთვის, თუნდაც სიცოცხლის უფლებაზე რომ მივეხმაროთ, არაბა. ასევე იყო ვალდებულება არის უცხო ქვეყნებში მცხოვრები ქართველი მოსახლეობის ინტერესების დაცვა, ხო? ჩვენ მოყურეთ, რომ გაუაზრებელმა და უგუნურმა აი რაღაც აღლუმი რომ მოაწყეს, როდესაც მსვერავები აღმოაჩინეს. დი. მსვერავები აღმოაჩინეს, ამას მოყვა რამდენი ადამიანის დეპორტაცია და როგორი თელის ბოღმა, რომელიც შეიძლება გააჩნდა რუსებს, ამოათხეს სრულად დაუცვა მოქალაქეებს და ქართველებს, რომლებიც ჩვენ ერთხელ თუ შეფტოს სატვირთო თვითმფრინავები. რა თქმა უნდა, ხელისუფლება აი ამას ვალდებულებას თავისთავიდან იხსნის, იცით? თავისა და ამ ხელისუფლებისა, ამისთვის არის ხელისუფლება. თორე ბევრად ადვილია შეგინება, ბევრად ადვილია თუ ხეშად მიმართვა. ეს ისე როგორც ჩვიდობიან ცხოვრებაში, ასევე როგორც პირველ კონკრეტულ ერთ ორ ადამიანთან ურთიერთობას შორის, ხო? ურთიერთობაში ბევრად ამაზე ადვილი რომ დაუფიქრებლად უხეშად მიმართო ხელიაწიო, ამაზე ადვილი არაფერი არ არის, მაგრამ არის ეს პასუხისგებლობა შენ ხალხზე, შენ მოქალაქეზე. ჩემი გულისკენელი სწორედ ეს არის, რომ დღევანდელი ვითარება ისეთი არა. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, მოქალაქეების საკითხი, რომლებიც ისე ვიძახი გალელები, ჩამჩირეში, სოხუმში ქართველები ვიცა. ფაქტობრივად ხელისუფლება მოიხსნა მათზე პასუხისგებლობა და ის რაც თავარი ამოცანა უნდა იყოს და ეროვნული ინტერესების დონეზე უნდა იყოს აყვანილი. ეს აღარ არის ისევე როგორც საიკარგა წინა საარჩევნო პერიოდის ვალდებულება და პირობა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა. და ბოლო წინა დადებას ვეტყვი.
აი ამ ვითარებაში ვინც იტყვის რომ კარგად ვარო არა და თუ ის უაფხაზეთოთ უსამაჩაბლოდ კარგად ცხოვრობს არა ეს ადამიანი იმ ადამიანს მე მეყვარ საქართველო მაისური არ უნდა ეცოს იმიტომ რომ თუ მის გარეშე ცხოვრება შეგიძლია აფხაზეთის გარეშე სამაჩაბლოს გარეშე შეგიძლია ცხოვრება ماشي რა რა დღეს ჩვენი პასუხისგებლობა რა ფასია ჩვენ პასუხისგებლობას მომავალთაობასთან და ახალგაზრდებთან ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი ყარტარაშვილი საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი იყო მანტლის ისტორიარი განაცემის შემდეგ ნაწილში ბევრად უფრო მშვიდობიან საკითხზე ძველი თბილისის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციაზე მანტლისაში არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი რეკლამის შემდეგ თბილისის ისტორიულ ნაწილში ფართო მასშტაბიანი სარეკონსტრუქციო სამუშაობები მიმდინარეობს. უკვე გაეშვა საბაგირო გზა, რომელიც რიყეს ნარიყალასთან აკავშირებს. რიყეზევე მიმდინარეობს ახალი საკონცერტო დარბაზის მშენებლობა. მუშაობენ პუშკინის ქუჩაზე, სადაც მშენებლებმა, როგორც ამბობენ, ქალაქის ძველი გალავნის კედლები აღმოაჩინეს. ერთის მხრივ განახლებული ქალაქი ბევრად უფრო კომფორტული ხდება. მეორის მხრივ არსებობს საშიშროება, რომ ახალი კონსტრუქციების გამდიდრებულმა ძველმა თბილისმა საბოლოოდ დაგვარგოს ძველი ხიბლი. მადრესაში არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი. საღამოშიდობისა ბატონო. პუშკინის ქუჩით მინა ამ შემთხვევაში დაიწყო. დიდი ზარზე იმით გვაუწყეს, რომ აღმოჩენილია ხალხის ძველი გალავნის ნაწილი. თუმცა რამდენსაც მე ვიცი, აღმოსაჩენის არაფერი არ იყო. ყველა მისეს კარგად ისწორა. ლაფტი ფაგრატიოს აქ დატანილი თრუკაზე. ეს კედელი მერე უკვე 80 წელს ბატონმა შოთა ყავლაშვილმა მისის ქვეშა გადასასვლელის ასე ვთქვათ დაპროექტებისა და მის განხორციელების პროცესში თვალნაცემ დაინახა რომ ამ კედელის ფრაგმენტები ძალიან კარგ მდგომარეობაში იყო და მთელი დანარჩენი ასე ვთქვათ პროექტი მიაბა ამასაც ეს იყო უწინვალესი მაგალითი იმისა რა შვება მშვიდობიანი დრო საერთოდ ცხოვრებაში კიდევ ზგუშინ წილ ვიხმრე მაგაზე რომ იმას აგავსკორო ზარბაზნის ლულაზე რო თვითონ ჩიტი ბუდეს იკეთებს რომ ზარბაზანი აღარ ისვრის და ჩიტი ბუდეს იკეთებს ეს გალავნის კედელი ქალაქმა რო გადმოლახა თუ დაიწყოს და კი არ დაანგრია ზედ დაკიდა აივნები მოაწყოს საცხოვრებელი მოაწყოს სარდაფები გამოიღო რა თქმა უნდა და შესანიშნავია ეს ბრატაშვილის ქუჩის მთელი პეცი ამაში არის მერე შემდგომ კიდე გავიდა რაღაც ერთი წელიწადი მეტი არა ჩვენ დაიწყეთ უკვე ფიქრი იმაზე ამ პუშკინის ვიცოდით რომ ეს ქუჩა ეს გალავნის კედელი გაგრძელდებოდა ესე ბეთლემის ეკლესიამდე და შესაბამისად როგორ აგვემუშავებია რომ არც დაგვენგრია ის რაც უკვე იყო ერთო სერიოზული განაშენიანების ფრაგმენტები არსებობდა იქა და ამავე დროს ჩაგვერთო ეს და გამოჩნდა რომ რო შევისწავლეთ ეს ადგილი აღმოჩნდა რომ საუკეთესო სარდაფები არის პუშკინის ქუჩის ქვეშ. პუშკინის ქუჩის ქვეშ, გასა ეს ლესენძის კუთხიდან დაწყებული. არა ჩვეულებრივი სარდაფები არის და იქ მოგეხსენებათ ალბათ თუ აღმოაჩენენ ახლა რა შეიძლება აღმოაჩენონ კიდევაც რომ წავკის ხევიდან მოდის წყალი, გვირაბით იქ მოდის, ის გვირაბი დიდია ისეთ რომ ეტლი გაივლის ისეთი არის. აი ამ გვირაბსა და განაშენიანებას შორის ეს სივცე მთლიანად გახსნილი იყო მიწის ქვეშ, როგორც მიწის ქვეშა ქუჩა. ეს რესტორნები და კაფეები და ეს ყველაფერი იქნებოდა ცალი მხრიდან გალავნის კედლით შემოსაზღვრული მთელი თავისი პეცი და სილამაზე. ძალიან გული დამწყდა რომ თან გამეხარდა რომ დაიწყოს ბარათაშვილის ქუჩის კუთხიდან რეკონსტრუქცია პუშკინის ქუჩისა. მაგრამ რომ დავინახე რომ მექანიზმები თხრიან იქაურობას გული გამისკდა. იმიტომ რომ შეიძლება დაუშვებელია იქ არ შეიძლება ესე ხარ. არქეოლოგიური გათხრა ეხა ვისაც უნდა ხოს ფუნჯებით და რაღაცებად მუშაობა. არ შეიძლება, იმიტომ ცნობილი იყო რომ იქ გადის კედელი. მე ვიმეორებ გარდა ისა რომ ვახუშტი ბაგრატიოს აქ დატანილი და წარმოიდგინეთ რომ მიხედავს რომ დივერერი არ ქონდა და თეოდოლიტი საკმაოდ ზუსტადაა დატანილი ის. გალავნის კედელი მე ჩვენ შურფები გავაკეთეთ რამდენიმე ადგილას იქ აფთიაქთან იმასთან 9 მეტრი სიღრმეზე გამოჩანს ეს კედელი მშენილად. ისე რომ არ შეიძლება ეგეთი მიდგომა. ეხლა არის ნაკუწები, გაგუჭდება. ეხლა ნაკუწ, ეხლა რა შეასახვეს? ჯერ ერთი არ არსებობს პროექტი, დასაკეთებელი. არ არის. არ არსებობს პროექტი. მე პროექტი რო გაკეთდეს, არა, ზუსტად უნდა იყოს
Rastovep. Im istoriebli ghirebulebidan da ris datoeba araghis tomro vtkat arari mdomareoba shemorchenili rom სიხალბი არ ჩაიდით. ან ხელსუშლის იმ ქალაქს, რომელიც უკვე არის. სიხალბი არ ჩაიდით. მთელი ამბავი მაგას. საერთოდ სიხალბის ჩადება ნებისმიერ საქმეში ცუდია და არქიტექტურაში დაუშვებელია, იმიტომ არქიტექტურა სარკეა, ისტორიის სარკეა. არ შეიძლება და ამის გაკეთება. Ну, ერთხელს ასე სიამოვნოა, რომ მაინც აღმოაჩინეს და რაღაცას ნაწილობრივ მაინც გადაარჩენენ და ჩართავენ, ასე თქვა, თანამედროვე ცხოვრების ფერხულში ჩააბავენ. მეორე მხრივ გულსაცმეტია რომ არ არის კონცეპტუალური მიდგომა არ არის მაგ საკითხისადმი, არავის არაფერს არ ეკითხებიან გეგმა რა ქალაქს. ისტორიული ქალაქის დეტალური დაგეგმარების პროექტში კაც არ ჩაუხედია და თითქოს არ არის. მე ვარ ავტორი ერთი. არა, ახლანდელი და ეხლა ხოვნა იყოს ახალი. იცითაშია ორჯერ გავაკეთეთ. აჰა. საერთოდ პერიოდულად უნდა ხდებოდეს, ხო, განახლება უნდა ხდებოდეს, იმიტომ რაღაც პროცესები მიმდინარეობს. სასურველი თუ არა სასურველი მიმდინარეობს და ის უნდა იყოს დაფიქსირებული რომ მაღაზე იყოს აგებული ახალი ასე ვთქვათ ხედვა. არა ბოდიში ახალი ხედვა კი არა ახალი გადაწყვეტილება. სწორი ხედვა ერთად ერთი. ხედვა ერთია, დე. აი ეს რაც ბარათაშვილის აი რა რისი პროექტიც არის, აი რიკის პროექტი არსებობს როგორც ჩანს და ხო რიკესა საერთოდ ჯობია მას დამელაპარაკოთ, იმიტომ რომ ღიზიანდები სასტიკად. მოკლედ ცხენია რომ ასაკის კაცი აღარ ვიკავებ იმას. ემოციებს იმდა ღიზიანდები. ხიდი არ მოხს, ბატონო. ზირად ხიძე არის ხოლმე საუბარი, როცა რიყები ჩამო. ხიძე მაგას მაგაზე დავწერე რამდენიმე ჯერ და კიდევ ასე ხი შეიძლება მეღირსოს და მე ეს ხიდი გადავიტანო თქო, აქედან წავიღო. რას რასაშა იცით რა აი ამასთან თქონა კამათი ამ ხიდთან დაკავშირებით. მე ვიცავდი თქვენ პოზიციას, რომ არ მომწონს. არა, მოწონებაზე არა. ხო, უცხოელი იყო ჩემი ასე ვთქვათ, მოწონებამდე და მამითხრა, რომ კი არ მოგწონსო, შეიძლებაო, მაგრამ აბა ნახე ვთქვათ CNN-ზე, BBC-ზე, როდესაც ჩართვა არის და თბილისია, მაგ ხიც აჩვენებენ. ანუ უკვე გახდა ქალაქის სამეცნიერო ბარათი. სულ არ მიყვის? არც BBC-ს, არც CNN-ს. არც კიბა თბილისი. მაშინ ცოტა დავბრუნდეთ, ცოტა უკან დავბრუნდეთ. და ვთქვათ შემდეგი. ვინა ვარ ჩვენ საერთოდ? ჩვენ ვართ ეთნიკა. რომელსაც გაგვაჩნია ძალზე საინტერესო და ძალზე მნიშვნელოვანი კულტურა. კი ბატონო. ღრმაფესვებიანი კულტურა. ბოლო-ბოლო ჩვენ ვართ ევროპული ცივილიზაციის მშენებლობის მონაწილე, ნიცა ვართ. დე. უფრო მეტი კიდე. მოხდა აღმოსავლურ კულტურასთან ინტეგრირება და ამდენად ისეთი საინტერესო კონგლომერატი გაჩნდა ახალი. ეს არის ჩვენი ღირებულება, ეს არის ჩვენი განცი. ჩვენ მაგით მომდიდრებთ თქვენ მსოფლიოს. ეხლა ჩვენი ეს კულტურა რო გაქრეს. ან სულ იცვალო სახე. გაქრობა იგივეა, როგორც თავის სახე. ეს რას ნიშნავს? ეს რას რა იქნება? მოხდება ის, რომ სოფლიო ღირებულებები შემცირდება ერთი საინტერესო. მოხდება უნიფიცირება ყველაფერს ასე. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ გაგძელდეს ეს პროცესი. ხვალ სხვა ეთნიკამ და კარგოს ზეკ სხვა ეთნიკამ და ის იქეთ სოფლიო იქნება ეს საშიშია ისაც რიყეზე შენდება აი ამდონის საშიში რა არის საშიში საშიში არის გენეტიკური ფესვის მოსმობა ან უპატრონო დატოვება რომ ის დალბეს რომ იმაზე არ აღმოცენდეს არ ჩათვალოთ რომ მე ვარ ისეთი კაცი რომ არ მინდა გავიხედო სამყაროს პირი მე მეკითხავს ბოდიში არა პირი ახალი ტენდენციები არ არის ეს არა პირი მე ვარ მომხრე სრულად აი ახლი შემოტანისა. ძლავრად შემოტანისა, მხოლოდ ერთადერთი პირობით. ის უნდა იყოს ეთნიკურ კულტურის ფესვზე დამკნული და ამით მიღებული ახალი შედეგი. ანუ იმის უნდა იყოს მატარებელი იმ ღირებულებებისა, რა ღირებულებებიც არსებობს ქვეჩში და ჩემში. თქვენ რო ეს პიჯაკი ჩაესვით, ეს ინგლისური პიჯაკი. დე. ეს ინგლისური არის პიჯაკი. ალბათ. ეს შეიძლება შეკერილი იტალიაში არის. ხო, ინგლისური პიჯაკია. მაგრამ საბედნიეროდ ქართველმა კაცმა ჩაიცვა ეს პიჯაკი და ერთიანობაში ხართ, ქართველიც ხართ და თანამედროვე კაციც ხართ. მადლობა. აი ეს არის საჭირო. რასაც ვაკეთებთ ქმნით, ეს იქნება ნებისმიერი სფერო, ხელოვნების და მათ შორის არქიტექტურა, როგორც სარკე. ყველაფერი სწორედ აი ამ რეცეპტზე უნდა იყოს. ეხლა ის სარკე არის ჩვენი არქიტექტურა. სარკე ფოქის ზუსტად თუ იმას გონია რომ უკეთესად გაუკეთებს ილუსტრაცია ჩვენ ყოფას დღევანდელ ყოფას რას გვეუბნება ის რა ჩენდება თქვი გადაგრეხილ გადმოგრეხილი გადაცემული გადმოქცეული აი ეს არის ილუსტრაცია
რამდენს გინდათ შენ გინდა აქე გინდა აზაგე რეალობა არის ეს პატრონკინის სოფელია პრინციპში ბატონო ამბობე რომ აი თქვენს ნაწილობრივ თქვით ახლა ეს მაგრამ ამბობე რომ ყველაფერი შენდება რაღაც კაპრიზებით და ერთ წუთიანი გადაწყვეტილებით ეს ჩანს რომ ეს ესეა ყველაფერი ჩანს პროფესიონალი მაგას ადვილად ხედავს საქმე იმაშია რომ ეს სხვა შეიძლება ეცეთხა ეს გაზეთი რო არის საქართველოს და სოფლიო დე ვიქ ერთ-ერთ ასე ვთქვათ სტატიაში თქვი რომ ქვეყანა იმართება ხოშით მე გულისხმობ ჩემ ასპექტს მე თავხედობა რომ ყოველთვისო ყველაფერზე ვილაპარაკო მე ვილაპარაკო იმ ასპექტზე რაც შეიძლება პროფესიონალურია იმიტომ რომ რატომ თქვი ეს ქვეყნის მშენებლობისათვის და მისი მით უმეტეს კი არა მათ შორის არქიტექტურული საშუალებებით განხორციელება მშენებლობისა ხო მშენებლობა და არქიტექტურა განხორციელება უნდა ხდებოდეს გენერალური გეგმა ჩვენ რომ გასაგები გავხატოთ ჩვეულებრივ სპეციალისტებისათვის ჩემთვისაც მათ შორის გასაგები არა მგონია მე მაინც თქვათ მაინც მოხეთ ეგ არის იგივე რაც ორკესტრ შესრულებისათვის და წარმოების შეიძლება პარტიტურა ნოტები პარტიტურა დაწერილი ხა ორკესტრი შეიძლება არა ერთ თქვათ ერთ საკრავიანი და ერთი საკრავის ხომ არ არის არა ხოდია არის რამდენიმე სხვადასხვა საკრავები ჯგუფებში და წარმოიდგინეთ თქვენ რომ პარტიტურა არ ხონდეთ მაგას და ყველა რეკავდეს საითაც უნდა რაც არ უნდა ზეპირად იცოდეს მელოდია დე და დირიჟორსაც არ ხონდეს ეს პარტიტურა თუნდაც გავლილი რა იქნება კაკაფონია ხო კაკაფონია ანუ კაკაფონია სისტემა რო ეცოდეთ კაკაფონია რა არის ეს არ გამეორება იმისა რაც იყო და აქ კაკაფონია პირდაპირ გაგებით არის იქნება უბედურება აი ეს ხდება ჩვენთან დღეს აი რო ყოფილიყო გენერალური გეგმა დე თუნდაც პუშკინის ქუჩის მიმართ არ იქნებოდა ესეთი უ ევრიკა აღმოაჩინეს გაიგეთ კედელი არის ანუ მივიდოდით ამ საკითხთან მეთოდურად წესერა და მე ავაშენებდით სხვას ქვეყნის მშენებლობის განხორციელებას და მშენებლობას ფართოდ გულისხმობ მე არა მარტო ფიზიკურ მშენებლობას ეს არის სულიერი მატერიალური კულტურული ყველაფერს ჭირდება სისტემური გააზრება დალაგება აი თუნდაც ჩვენი პროფესიით ხრიდან და რომელიც როგორც წესი უეჭველათ ასე ვთქვათ ეხნობა ყველა დარგებს რომელიც კი ქმნიან რაღაცა დოვლას ქვეყნისათვის მატერიალურ დოვლას ის ფიზიკის ფიზიკურ სახით თუ სულიერ სახით ყველაფერს ეხნობა მაგის გარაშე არ გამოდის ჭირდება ქვეყნის განსახლების პროექტი რომლის საფუძველზე შედება ყველა საცხოვრებელი ზონის სოფელი იქნება თუ დაბა იქნება თუ ქალაქი უბრალოდ ვერ გავწნეთ სოფელსაც უდა გენერალური გენ მოკდა ის რომ შესაძ სტიქიურად შედებოდა. შედებოდა იქ სადაც წავძალებდა კაცი. და სადაც შეშაიყო რომ გაეთფო. დასაგებია. მე მომჩო რეგიონში ხო? დღეს უკვე სხვა პრობლემებია, დღეს უკვე წარმოებები, ინფრასტრუქტურა. ეს ხომ არ შეიძლება ესე მიუშვა. ქათამსაც კი ჭირდება რა, სხვანაირად საქათმე ჭირდება. ეხა ორ ქათამმა შეიძლება იყოს სეზონში, მაგრამ ესაც ორიგინა უკვე ჭირდება. აი ესე არის და ეს არის აბსოლუტურად უგველყოფილი და ინგრა მთელი სისტემა არ არსებობს შენებლობის სამინისტრო არ არსებობს პრაქტიკულად თუ ვინმეს გონია რომ არსებობს არქიტექტურული სამსახური როგორც ასეთი კი არსებობს როგორ არსებობს ხომ ვიღაც აფორმებს იმ დოკუმენტებს ბატონო ხელსაწყოს ხო აფორმებენ დოკუმენტებს და ასე შემდეგ არქიტექტურული სამსახური მაგის კი არა მარტო შეფნილი ეს არის ბოლო სტადია არქიტექტურული სამსახური არის იმისთვის რომ განსაჯოს ეს გასაკეთებელია, ეხლა თუ ხვალ. თუ საერთოდ არ არის გასაკეთებელი. სად არის? ეგეთი საბჭო არ არსებობს. და თუ არსებობს რამდენი კაცი ხამპერულად მოკრიბავენ, ეს არის ფიქცია. იმიტომ საუბედუროდ ჩემ და სამარცხვინო და მე რომ მკითხო ეს ჩვენი ამ თაობების სამარცხვინოთ რომ თავისი მე აღარ გააჩნიათ ხა. არაფერი არ გეშველება ბატონო. როგორ არ გეშველება? როგორ არ გეშველება? უნიჭიერესი ერი პრინციპში ძლიერიერი თავი ჭირდება ეს და სისტემის შექმნა ხო თავი კო ყველაფერს ნიშნავს ხო იმიტომ ადამიანი რამეს რო აკეთებს უნდა იყოს დარწმუნებული რომ ის აკეთებს ქვეყნის სასარგებლოდ არ შეიძლება მარტო მუცლის სასარგებლოდ აკეთებდეს
ხომ? ამდენად იმედია როგორ ვარ დაკარგული და რა პროფესიულ თვალსაზრისით რანაირად თუ მართლა გონიათ ბატონმა მიხეილმა ძანაკ ქვეყანაში არ არის არქიტექტორები მაგან ეს ნათქვამი გაამართლა და დაიწყო შემოყვანა უცხოელების თვითონაც არქიტექტურაში არის ჩართული ხო ნუ ეს მოამზადა ამ ფონზე თვითონაც გახდება არქიტექტორი სინამდვილეში მე გითხრათ არ ვიცი BBC რასაჩვენებს თბილისის როგორ აჩვენებს არქიტექტურას და ისინი ნაწარმოებს და მე არ მიყურებია დიდი ხანი არ ჩარეძია მე ვიცი მეორე რომ 50 წლიდან 20 საგული 50 წლიდან არც ერთი მსოფლიო კონგრესი არქიტექტურაში არ ჩატარებულა ისე რომ ქართველ არქიტექტორებს განსაკუთრებით ახალგაზრდებს მსოფლიო ლაურეატობები არ მოეპოვებს აი უმდიდრეს სამყაროში რომელიც შეზგება ფრანგული კულტურისაგან ინგლისური კულტურისაგან ბრიტანული კულტურისაგან იაპონური იტალიური ამერიკული და აი ამ უზარმაზარი კებანიდან არ არსებობდა არც ერთი კონგრესი ყოველ 4 წელიწადში რომ უმაღლესი ჯილდოების მფლობელები ქართველი ბიჭები და არ ყოფილიყვნენ სამხატვრო აკადემია ექნებოდა თუ პოლიტექნიკური ინსტიტუტი ხანიქიდან ხანაქით ამ ხალხს სარბიელი არ აქვს და სარბიელი აქვს იმას ვინც უწובה და ამბობს რომ შენ უღოდ მე დამასაკვე მე ყველაფერს გაგიკეთებ და ეგერ აქციეს ქართული არქიტექტურა ისეთ როგორ გითხრათ მე პირდაპირ ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიგაბათიაშვილი არქიტექტორი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში არჩევნებსა და დემოგრაფიაზე სპეციალისტების საარჩევნო სიების შესაბამისად არჩევნების გაყალბებას ვარაუდობენ. მადრესაში დემოგრაფი მეცნიერებათა დოქტორი ანზორ თოთაძე რეკლამის შემდეგ. ანალური ჭეშმარიტება არჩევნებს ისიგებს, ვინც ხმებს ითვლის. საქართველოსში ხმების დათვლამდე ჯერ ამორჩეველია დასათვლელი. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დღეს თავის ვებგვერდზე ამორჩეველთა საერთო რაოდენობა გამოაქვეყნა. სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის მომზადებული მონაცემების მიხედვით შედგენილ სიაში, რომელიც საოლქო საარჩევნო კომისიების მიხედვითაა განლაგებული, სულ 3,621,256 ამორჩეველია. სიის საბოლოო ვარიანტი 15 სექტემბერს უნდა გამოქვეყნდეს, თუმცა მანამდე პოლიტიკოსების პარალელურად სიის ობიექტურობაში ეჭვი დემოგრაფიის სპეციალისტებს შეეხოთ. მადრესაში დემოგრაფი მეცნიერებათა დოქტორი ანზორ თოთაძე. დაუმშვიდობისა ბატონო ანზორ, მადლობა მოგზაურობისთვის. 3,621,256 ამორჩეველი. რატომ გონია, რომ ეს არ არის? ეს ძალიან დიდი ციფრია, ესეთი ციფრია, რომ ძნელად რო გას კაციენტოს. თქვენ ხო დემოგრაფი მეცნიერი ხართ. დიახ, ეხლა რამდენი დიდია? ეს ეხლა მოგახსენებ, საერთოდ თუნდაც პატრაში სწავლი გავაკეთებ. ქართველები ყოველთვის ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს ყველაზე მეტად თავიანთ ქვეყანაში ცხოვრობდნენ. თელ საბჭოთა კავშირში ქართველების რაოდენობა რაც იყო, მათი 98% თითქმის საქართველოს ცხოვრობდა. ეს იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სხვა. თუნჩვენ არ გავდიოდით ერებს არ გავდიოდით, ეხლა ასე სხვა ეს სხვაგან და აი მაგალითად სომხები რო ვიყო, სომხების რაოდენობის 75% ცხოვრობდა მხოლოდ სომხეთში და დიასპორა არასახსარჯო კავშირში არ იმის საზღვარგარეთ. არა, საზღვარგარეთ არ თვლებოდა. ეს საბჭოთაში, რაც საბჭოთაში ცხოვრობდა 75% იყო მხოლოდ და მხოლოდ სომხეთში. დანარჩენი იყო თქვა საქართველოში, რუსეთში და ასე შემდეგ. ნაკლებად მიდიოდა ყოველთვის ქართველი და მაგრამ ისეთი ცხოვრების პირობები შექმნა საოცრად ძალიან ძიმე, რომ აქ უკვე არსებობისათვის ბრძოლა იყო. და ამის შემდეგ ძალიან ბევრი გაიზარდა. ეს 90-იანებში იყო თავარი გადინება ალბათ. 90-იანებში და ახლაც გრძელდება. ეხლა რადგან ჩამოვარდა სიტყვა იმაზე რომ 90-იანებში იყო, ამობენ ახლა რომ ბრუნდებავ. აგერ არის გამოანგარიშებები ქართული დემოგრაფიის და ოფიციალური მონაცემით კიდევ უარყოფითი სალდოა. ეს მთელი 20 წლის განმავლობაში თითქმის უარყოფითი სალდო ყოველთვის მეტი გადის ბიჭებს შემოდის. აი რა ვიყოთ მოკლედ რუსეთიც კი. რუსეთში 2007-2009 წლებში, აი 3 წლის განმავლობაში გავიდა 19000 ადამიანი საქართველოსგან და დაბრუნდა სულ რაღაც 1000 მეტი არა. ესე იგი რაოდენობით და ორჯერ მეტად გაიზარდა რუსეთში მიგრაცია, ვიდრე ეს იყო თქვა 2003 წელს, 4 წელს და 5 წელსაც კი აი ასეთი. ამ რიცხვს დაუბრუნდა ჯერ დემოგრაფიის დემოგრაფიაზე ვისაუბრებ. არ შეიძლება და რატო არ შეიძლება? ოფიციალური წამოვიღე. ეს არის ოფიციალური მონაცემები ამაში დემოგრაფიული მონაცემები. 2011 წლის პირველი იანვრისთვის საქართველოს მოსახლეობა იყო 4,479,000. აქედან არის მოსახლეობის ნაწილი, რომელიც 18-მდე ასაკისა, რომელიც ვერ მიცემს. ეს გახლავთ მილიონამდე, მილიონი ასეთი, რომელიც ვერ მიცემს. ესე იგი, თუ გამოვაკლებთ
4 მილიონ 460 ეს ოფიციალური მონაცემებია. 3 მილიონ 400000 გამო. ხო, მე გეუბნებით 600000. ხო, მე გეუბნებით ოფიციალური მონაცემებია. ეს არის რაც სახელმწიფო მონაცემები აქ არ არის შერამაზი ჩვენი მხრიდან არ ველებით. დემოგრაფიები არ ველებით. ოფიციალური მონაცემებით არის 4 მილიონ 469000 2011 წლის პირველი იანვრისთვის და თუ გამოვაკლებთ მას მილიონს, ვისაც ხმის უფლების მიცემა არ აქვს, დაგვრჩება 4 მილიონ ანუ 3 მილიონ 460 ნუ 450000 დაახლოებით ეს მაგრამ ჩვენ უნდა მიანგარიშოთ კიდე ის ვინც წავიდა წავიდა ეხლა რა თქმა უნდა ნაწილი ის აღირიცხება აქ მაგრამ როცა წავიდა 10 თუ 15 წელიწადი აქ ვარჯენებ მიანგარიშოთ და გარდა ამისა არალეგალური მიგრაცია ძალიან დიდი არალეგალური მიგრაცია ეხლა ისინი ლეგალურად მიდიან მაგრამ არალეგალურად რჩებიან უკვე სხვა სხვა სახელმწიფოში განსაკუთრებით საბერძნეთს სხვა თქვენ ისიც იცით და ზოგიერთი არალეგალურადაც მიცით თქვენ ისიც ხანდი ხან აი სიკვდილის სიცოცხლის რისკზე მიდიან და იყო შემთხვევაშიც კანადაში კიდევაც დაიღუპოთ სხვა ისე გადიან უკვე ოღონდაც გავიდნენ თავი დააღწიონ თქვა ამ მისთვის რამდენი ამორჩეველი იქნება მაშინ რეალურად თქვენი აზრით აი რა თქვა მას მივიღეთ ხედულობაში რომ იმ არალეგალებს და სხვა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს 3 მილიონზე მეტი ეხლა ამისი დათვლა ძალიან ძნელია რა უნდა ჩატარდეს მოსახლეობის აღწერები. მოსახლეობის აღწერები სპეციალურად არატარებენ, რომ არ გაიგონ თუ რამდენი არის ზუსტად ამომრჩეველი საქართველოში. 2002 წელს 2012 წელს მან ჩატარა იყო მოსახლეობის აღწერა. ჯერ კიდევ 2006 წელს პრეზიდენტმა გამოცა ბრძანებულება რომლის შედეგად, მაგრამ გადაიდო მე რაღაც შეერთესი კანონების სხვადასხვა და ეხლა უკვე როდესაც ჯერჯერობით არაფერი არის მის ისე მოსახლეობის აღწერა ჩატარებს ის აუცილებელია ჩვენ გავიკეთოთ ბოლოს რამდენი ვართ არ შეიძლება ყველა ქვეყანა ნატარებს რუსეთმა ჩაატარა აზერბაიჯანმა ჩაატარა როგორც წესი ყოველ 10 წელიწადში ერთხელ 2012 წელს უწევდა ისე ჯერ 2010 წელს ჩვენ ჩატარებული იყო ხო, ყოველ წელიწადში ერთხელ არის. და მე გადავიდა და ეს არ ვიცი და გარდა ამისა, ეხლა ასე კი არა, რომ უცბად შენ მოსახლეობის აღწერა ჩაატარო. ამას წინ მოსამზადებელი სამუშაო უნდა, რომელიც 7-8 წლით ადრე იწყება და ბოლოს კიდევ 2 წლით ადრე იწყება, არის საცდელი აღწერები. ის კითხები რაც არის, საცდელი აღწერები არის, რომ იმის მიხედვით მე ნახო როგორია და კიდე მე უფრო საღწერო პროგრამა დახვეწოდა იყოს. ესე იგი არ ჩატარებული ეს აქცია. არავინ არ იცის, ვერავინ ვერ თქვის მაგას, მაგრამ სხვადასხვა მონაცემების მიხედვით, ლოგიკური მჯერობით და სხვა მივდივართ იქამდე, რომ 3 მილიონზე მეტი ამორჩეული ჩვენ საქართველოში ამჟამად არ ყავს. მე მგონი გაცნობებით ნაკლებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაქსიმუმი რომ თქვა, ამაზე მეტი. რატომ გონიათ, რომ კიდევ უფრო? გონია, იმიტომ რომ მახინჯდება, ძალიან მახინჯდება დემოგრაფიული მონაცემები. აი მაგალითად, ჯერ ვაიღოთ შობადობის მონაცემები, ხო? დამახინჯებულია. კი, გამოქვეყნეს ოფიციალური სტატისტიკა, საერთოდ მაპატი ჩაგეჭირეთ, ბატონო, რამდენად სანდო არის ჩვენი სტატისტიკური, რასაც ახლა მე გეტყვით, რომ არ არის სანდო. მუდმივად პრობლემაა. მე კიდევ თქვენ იცით, ახლა მარკ ტვენი ძალიან დიდი ამერიკელი მწერალი იყო და მას საკაცეთი ნათქვამი, რომ არსებობს სამი სახის სიცრუე. პირველი არის სიცრუე, მეორე არის საძაგელი სიცრუე და მესამე არის სტატისტიკა. აი ასეთი ის აქვს. არ არის ჩვენი სტატისტიკა სანდო. რომ არის სანდო, იქით დაჩანს, რომ მაგალითად 2008 წელს დაიბადა თითქოს საქართველოში 59000 57000 ბავშვი. შემდეგ იბადება მე შემდეგ წელს 2009 წელში 2008 წელს 63000. შემდეგ 2010 წელში 62000 და ეხლა დაიბადა უკვე გასულ წელს 58000. ესე იგი იზრდებოდა. იზრდებოდა ყოველი 7000, აი 2008 წელს 7000-ის გასა ჩვენისთან შობადების გასა ჩვენისთან პატარა სახელმწიფოსთვის, ცირიცხოვნისთვის გამორიცხულია. მთელი თავისი ისტორიის მანძილზე არც ერთ წელს არ ყოფილა შემთხვევა რომ გასდიერ იყოს 7000, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. სხვა მონაცემები არის კიდევ, აი ასეთი დემოგრაფიულმა ვიცით ჩვენ მონაცემი სქესთან მეორეული თანაფარდობა. რას ნიშნავს ეს? რამდენი ას გოგონაზე რამდენი ვაჟი იბადება? დაუ კანონია, ეს არის ჭეშმარიტი და ამას ყველა ეპოქაში და ყველა ქვეყანაში ასე რომ ყოველ ას გოგონაზე იბადება 104-106 ვაჟი. ეს ამას იგი განის არ შეიძლება ეს ყველა ეპოქაში და ყველა ქვეყანაში ასე. და უცბად ჩვენ ნახავთ რომ 120 იმას რა 2009 წელს უკვე იბადება ას გოგონაზე 128 ვაჟი. ესე დარღვეულია ყველაფერი. ესე არასწორად აღრიცხეს და ის ვეღარ გაითვალისწინეს, რომ სხვა მონაცემები არსებობს, რომ ეს გამოაჩინეს. როგორ შეიძლება, რომ საერთოდ ხარ ამაზე? რა ამას 100-ზე 104, რა საინტერესოა? ეს ასეთია. უბრალოდ ესე ჩა. არა, ეს ცოტა ამისი ისე ცოტა მეტი უნდა ვიდაპარაკოთ, რა და როგორ. მოკლედ არ იხსნება, საინტერესოა.
და 128 ვაუტეხეთ მე მეორე წელს ისევ 104 გააკეთეს მე ესე იგი გარდა ამისა მოკდეობა ორჯერ მაღალია ქალაქა თბილისში მოგვიდეს სოფლად როგორ შეიძლება ხო სადაც კარგი ყველაზე კარგი სპეციალისტები არის სამედიცინო ტექნიკა თბილისშია თავმოყრილი და საერთოდ ქალაქა და ამ დროს ორჯერ მაღალი იყოს მოკდეობა ვიდრე სოფლად იყოს შეიძლება მაღალი იყოს დაუშვათ მაგრამ არა ორჯერ შობადობა ორჯერ მაღალია ქალაქა სოფლში აღარავინ აღარ დაცა ჩვენ ირგვლივ რაც კი რუსეთში აზერბაიჯანში სომხეთში შობადობა ყოველთვის მეტი არის სოფლად ვიდრე ქალაქად. შეიძლება მართაც მოხდეს, იყოს იმიტომ რომ სოფელში შეიცვალა სტრუქტურა, ასაკობრივი დეგრადაცია მოხდა და სხვა, მაგრამ არ შეიძლება რომ ორჯერ მეტი იყოს დონე ამ ჯერჯერობით თქვა ისევ ვიდრე სოფლად სხვა. თენერგი მონაცემები ახლა ძალიან ჩვეულებრივია. აი მაშინ მოდი, აი თქვენ განს თქვენ დაგაინტერესოთ 104 ას იმას როგორ არისო. 104-ით მეტი კი იბადება, მაგრამ მეტი კვდება სიკვდილიან მომენტში ვაჟებში და 18 წამდე დაახლოებით მაგალითად რო ავიღოთ თქვენ 1 წამდე ასაკში თუ კვდება 1000 კაცი 650 არის დაახლოებით ვაჟი და 350 გოგო და აი სწორდება საბოლოო ჯიში და უკვე როცა უნდა მათ შექმნას უჯახები და შთამომავლობა უნდა დაუტოვონ ქვეყანას და სხვა საერთოდ სოფლიოს თუ ასე ვთქვათ უკვე იქ თანავდება 100 არის 100 მილიონი გარკვეული წლები და მე უკვე ამჟამად უკვე თანამედროვე სოფლიოში და განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში მამაკაცების სიკვდილი მეტია ვიდრე ქალებისა. ასე რომ თუ ჩვენ ისევ დაუბრუნდებით იმ კითხვას თუ რამდენი უნდა იყოს თუ მივიღებთ ხელობაში რომ აი როგორი არის რა არის და სხვა და არალეგალები ძალიან ახლა ეს კანონო მიიღეს რომ არ საიდან ის უნდა წარადგინოს არალეგალ ფაქტობრივად ისე ვერ აძლევს მას მეც ასკეთვით საშინელ მდგომარეობაში მე თვითონ მომსწრე ვიყავი ორჯერ ვიყავი მას როდესაც გარდაეცვალა მშობელი და სასაფლაოზე დაიტირა უცხოეთი და როგორ დაარეკა იმ დროს როცა უკვე ასვენებდნენ მშობელს და იქიდან იტირებდა თავის მშობელს და ვერ ჩამოდიან გასაშენებელი მდგომარეობაში ვერ ჩამოდიან იმიტომ რომ არალეგალური როარი ძალიან ბევრი მერე ვეღარ დაბრუნდება ისგან თელერიგი სხვადასხვა წინამდებია და ამიტომ და მე და ის ვთქვა რომ საერთოდ ყოველთვის ქართველი კაცი თავის მიწაზე ცხოვრობდა ესე რაოდენ შეიქმნა პირობები იმისა მე მინდა მოგიყვანო თქვენი ერთი შესანიშნავი დავით გურამიშვილის ლექსი არის ასე მიმართ თავს იქიდან შორეული კოროლისპირა ხოხიდან მიმართ თავს თავი მირგოროდიდან თავის ქვეყანას რომ სახით სიტყვა შვენიერო სხივო მზეთა მზის სახეო ვეძებე და შენი მსგავსი ნიაგ ვერცა და ნახევო გიაჯები ნუ გამწირავ მოკვდე შენ კერძ დამარხევო აკეთა მე აგეწერთესა და შეიძლება გასახლებს მოგებს ხო აი ამაზე იყო ქართველი კაცის ყოველთვის ეს იყო მისი ბუნება ის მრავალწლიან ნარგავებს მაშებოდა აკეთებდა სხვადასხვა აგებდა უამრავ კულტურის ძეგლებს და სხვა და იმას ვეღარ მოწყდებოდა მე მიჯაჭული იყო თავის მიწაზე ყოველთვის და აი ახლა ეს რამდენი ადამიანია გასული თქვენი მონაცემები ბატონო ამაზეც მუდმივად მიდის ამაზე სულ გეტყვით ახლა სუნთლიანად ამ ბოლო 20 წელიწადში მიგემნებით ოფიციალურ მონაცემებს რაც არის გავიდა 1,240,000 დაახლოებით ოფიციალურ მონაცემებით. ესე იგი ის რაც არის, მაგრამ ეს არ არის სწორი კიდეგონი. ეს აგრეთ სხვა რაღაცას წარმოებს და სხვა იგი უცე ტურისტებს ვამობ ჩვენ. შემოვიდა ტურიზმი, ვიზიტორი შემოდის, სავის საქმე ეგ და ტურისტის ვათვლით და ასე ნუ ახლა. ბევრი რამე ასეთია, რაც რა თქმა უნდა ზუსტად წაიძა, მაგრამ 1,200,000 გავიდა. ეს არის უზარმაზარი რიცხვი. თუმცა ეს 1,200,000 როგორც ასე ახალგაზრდებიან ხო შეიძლება. ახლა მეკითხეთ, ეს არის ძირითადად 20-დან 55 წლამდე ასაკის არის. რომ საშთავმალობა რომ უნდა დატოვოს ჩვენ, ესე იგი, როცა გავა ახალგაზრდა ასეთი ნაკოფის მომცე მასაკში, აქ რჩება მოხუცები და სხვა, რომელსაც შეუძლებ დაბალი და ის იმერ იქ მრავლდება. საბოლოოდ იქ ეფუძნება. თქვენ არ გეკვეგონოთ რომ ამ მომენტში დაბრუნდება ძალიან ცოტა დაბრუნდებით და მიდის. მაგრამ ეს კერანი თავი მოხდა ტვინების გადადინება. ზე ვინც ყველაზე საუკეთესო იყო, ან შეიძლება ორი პროფესორი იყოს. აი მეც ყველა პროფესორი მეორე იყოს. მე შეიძლება შემეძოს თხოვებას ვებრძოლო და ჩემი გავიტანო მეორე შეიძლება ჩემს ნიჭიერ იყოს, მაგრამ არ შეუძლია ასეთი ბრძოლა ის თავისთვის არის ხო მასა. ესე იგი გავიდა ის ყველაზე ვინც მებრძოლი ნაწილი იყო და ყველაზე განათლებული იყო. ესე იგი ტვინი მოეხადა თქვენ იმას. ჯერ კიდევ როდესაც ვახტანგ მეექვსე 1724 წელს რუსეთში წავიდა მას შესომა და ჩაუთვალეს, იმიტომ რომ 1200 არმია ამალა წაიყვანდა. ეს 1200 იყო წერაკითხვის წოდნე და ჩვენი პოეტები და მეცნიერები და სხვა სხვა იმ დროისა და ამას უნდა 10 წლები მე. ფაქტიურად ერი დარჩა. ეს მოეხადა მთელი ნამი რაც იყო განათლებული და სხვა წავიდა, ვისაც შეუძლია ცხოვრებას ებრძოლოს ის წავიდა და წავიდა კიდევ
იმ ასაკისა, ვისაც შეუძლია თავზე დაუტოვოს ის. ასე რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იმყოფებოდა სხვა. მაგრამ თავარი ის არის, რომ თუ გაინტერესებთ, არ ვიცი, დემოგრაფიული ერთობის სიტყვას ჩვენ თუ ზუსტად 2-3 სიტყვის დრო დაგჭირდება. 2-3 სიტყვის დრო ვისარგებ ამ 2-3 სიტყვით და შემცირდა ძალიან შობადობა. თუ 80-იან წლებში დაუშვათ 10 წლის განმავლობაში ებადებოდა 800,000 ბავშვი და 850,000 წიაზე, ბოლო წელში დაიბადა 500,000. სიკვდილობა თუ გტებოდა 258,000 80-იან წლებში რა. ან თქვა 70-იან წლებში, 10 წლის განმავლობაში 10,000 წლებში დაუშვა. 458,000-ია. თუ ავიღებთ ჩვენ იმას, რომ ბუნებრივი მატებას, ბუნებრივი მატება 500,000 მეტი იყო 10 წელიწადში. აი მაგალითად რო ავიღოთ 80-იანი წლები, ანუ წინათები 10 წელიწადში 53,000 ჩამოვიდა. ეს 53,000-ით, აი აქ მე მაქვს მონაცემი, ეს 53,000-ით არის მხოლოდ და მხოლოდ ის კუთხეები, სადაც ნაკლებად ცხოვრობს ქართველი მოსახლეობა. ნაკლები არის აი დასაგებია რეგიონებში. იმ რეგიონებში, აი მაგალითად, ბოლო 10 წელიწადში 2,200 წელი აიეთი აჭარაა, ოღონდ აჭარა კვებს ახლა ქართველებს საქართველოს. იქ არის მაგალი ციტოდონები და კიდევ კარგი. ეს არის ნაღდი ქართველები და თავისი შეგნები, თავისი გაგებით და ასე ვთქვათ იმისი გზობით, რომ უნდა გაძლიერდეს საქართველო და მეტი ბავშვი დაიბადოს. აი გურიაში მაგალითად 10 წელიწადში 4000-მდე მეტი გარდაიცვალა დრება და კახეთში 8000 მეტი. ცხეთა ასე სულ მოდის და აი მთელი იმაში. მაგრამ ეს აგერ არის, ვთქვათ, ქვემო ქართში 18000 მეტი დაიბადა, ვიდრე გარდაიცვალა. ესე ამ იმაში ეს. მაგრამ კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ რამ სხვა დროს ვისაუბრეთ. ერთი ციფრით ვიმართოთ. 80 წელიწადში დაიბადა 455000 გოგონა. ხოლო 2009 წელიწადში ასე დაიბადა 236000 გოგონა. ნახევარი. ეს ნიშნავს იმის, რომ თუ ასე წავიდოთ და რამე არ მიღონეთ მომავალში განახევრდება კიდევ შობოდობა და რაც კრიტიკულ ზღვას გადასცილდება უკვე ჩვენი დემოგრაფიული მაჩვენებლები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო აზურ ანზურ ხოთაძე, დემოგრაფი, მეცნიერებათა დოქტორი ყო ჩვენი სტუმარი. მე იმის ვიტყოდი, რომ კიდე მოვახერხებ შეხვედრას და უშუალოდ უკვე დემოგრაფიაზე ვისაუბრებ და არა არქივებზე. დღეისათვის კი სულ ეს იყო. მატრიცის დასრულებისთანავე უყურეთ ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმს, რომლის მონაწილეები დღეს რამა საყვარელიძე და გია მაისაშვილი იქნებიან. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.